ამერიკის ელჩის განცხადებებს და მიმდინარე პროცესებს ეხმაურება რეჟისორი გოგა ხაინდრავა. მის თქმით, კელი დეგნანი საკუთარი სიტყვების შემდეგ საქართველოში აღარ უნდა რჩებოდეს. ხაინდრავა შვეიცარიული ბანკის ივანიშვილთან დავაზეც საუბრობს. ეს არის, ასე ვთქვათ, პირდაპირ კრიმინალური დევნა ბიძინა ივანიშვილის, რაც ხდება შვეიცარიის ბანკის საბანკო სისტემის მხრიდან, რაც ხდება შვეიცარიის მართსაჯულების მხრიდან და რაც ხდება შვეიცარიის მედიის მხრიდან. შვეიცარიის მედიამ არინება, ამ თავისუფალმა მედიამ, არც ერთი პუბლიკაციის დაბეჭდა, რომელსაც თავაზობდა ბატონ ივანიშვილის ადვოკატები იმისთვის, რომ გაერკვია და პირველ რიგში შვეიცარია სჭირდებოდა ეს და არანაირად ვიძინა ივანიშვილს, რომ დაენახათ, რომ უფსკრულის პირას დგანან.